დასახელდა თანხა, რომელიც მამუკა ჯუღელმა კვარას ტრანსფერით გამოიმუშავა ნაპოლის მხარდამჭერი რადიო ქრიკის ცნობილმა ჟურნალისტმა უმბერტო კიარელომ, რომელიც კლუბის პრეზიდენტ აურელიო დე ლაურენტისთან და მის ოჯახთან დაახლოებულ პირად ითვლება. ხვიჩა კვარაცხელიას პსიში ტრანსფერის შესახებ ისაუბრა. კვარა მაგიდის ქვეშიდან მოგპარეს, 75 მილიონი ევროდ გაგვაყიდინეს. დიახ, ვიმეორებ, მაგიდის ქვეშიდან. მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, იურისტის ჩვენებები ჩაწერილი მაქვს, რომელიც კონტრაქტს ადგენდა, რომ ამ დოკუმენტს 4 თვე ამზადებდნენ და მაგიდის ქვეშ ჰქონდათ შენახული. ნაპოლიმ ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. უთხრეს, რომ კიდევ შეხვდებოდნენ და არ ენერვიულად. ცნობილი აგენტი მამუკა ჯუღელი იანვრისთვის ტრანსფერის განსახორციელებლად მუშაობდა და შემდგომში გააფორმა კიდეც. მან საკომისიო სახით სახლში 10 მილიონი წაიღო და ბიჭი პარიზში წავიდა, სადაც მისი ხელფასი 10 მილიონი იქნებოდა და სადაც ჩემპიონთა ლიგაზე ითამაშებდა. განაცხადა უმბერტო კიარელომ.